მოგესალმებით ჩემო გამომწერებო და სტუმრებო, ეს არის ჩემი არხი თამაშო, სადაც თქვენი ხელით შეგიძლიათ ჩემთან ერთად შექმნათ ამიგურუმის სათამაშოები. ჩვენ ვაგრძელებთ თოჯინის ქსოვას და როგორც იცით, წინა ვიდეოში მოვხსოვეთ უკვე ხელები. დღევანდელ ვიდეო გაკვეთილზე ჩვენ უნდა მოვხსოვოთ თოჯინის თავი. ვინც ახლა შემოგვიერთდით, თოჯინის ნახვა შეგიძლიათ წინა ვიდეოებიდან, რადგან თოჯინა უკვე გაემგზავრა თავის ახალ დედიკოსთან, უსაყვარლესმა ემიგრანტმა ბებიამ თავისი შვილიშვილი გაახარა ჩემი ხელნაკეთი თოჯინით. როგორც უკვე იცით, ამიგურუმის სათამაშოების ქსოვა ძირითადად იწყება ამიგურუმის მარყუშით. აი ესე გადაიხვიეთ თითზე ძაფი, როგორც ვიდეოშია ნაჩვენები, გამოიყვანეთ ერთი თვალი და ჩავამაგროთ ჰაეროვანი თვალით. ვიწყებთ პირველი რიგის ქსოვას. ჩავდივართ ამიგურუმის მარყუშის შუაში და ამოვხსოვთ ერთ თვალს. შემდეგ მეორე თვალი, შემდეგ მესამე თვალი, შემდეგ მეოთხე თვალი, შემდეგ მეხუთე თვალი, შემდეგ მეექვსე თვალი, შემდეგ მეშვიდე თვალი და შემდეგ მერვე თვალი. დავასრულეთ პირველი რიგი, მოვკიდოთ ერთი ხელი ნაქსოვს, მეორე ხელით გამოვქაჩოთ პატარა ძაფი და შევკრათ ამიგურუმის მარყუში, ისე რომ შუაში ადგილი არ იყოს დარჩენილი. ავიღოთ კონტრასტული ფერის მარკერი, ძაფი და ჩავამაგროთ პირველი რიგის ბოლოს. და ეს იმას ნიშნავს, რომ რამდენჯერაც ჩვენ მარკერთან მივალთ, იწყება ახალი რიგი. გადავედით მეორე რიგზე. ჩავდივართ პირველივე თვალში და ამოვხსოვთ ერთ თვალს. შემდეგ ჩავდივართ იმავე თვალში და ამოვხსოვთ მეორე თვალს. ესე იგი, ჩვენ ერთი თვალიდან ამოვხსოვეთ ორი თვალი, ანუ გავაკეთეთ ნამატი. შემდეგ თვალში მესამე თვალი ამოვხსოვოთ, იგივე თვალში მეოთხე თვალი. შემდეგ თვალში მეხუთე, იგივე თვალში მეექვსე. ანუ ჩვენ გვაქვს 8 თვალი და მეორე რიგში უნდა ამოვხსოვოთ ამ 8 თვალიდან 8 ნამატი და რიგის ბოლოს გვექნება 16 თვალი. ვაგრძელებთ ქსოვას, გადავედით მესამე რიგზე და პირველივე თვალიდან უნდა ამოვიყვანოთ ერთი თვალი. შემდეგი თვალიდან მეორე თვალი და იმავეში მესამე თვალი. ვაგრძელებთ ქსოვას, შემდეგ თვალში ერთი თვალი, შემდეგ თვალში ნამატი. ანუ მესამე რიგში ჩვენ გვხსოვთ ერთი თვალი ნამატი, ამას ვიმეორებთ 8 ჯერ და რიგის ბოლოს გვექნება 24 თვალი. გადავედით მეოთხე რიგზე. პირველივე თვალში ერთი თვალი, შემდეგ თვალში ვხსოვთ მეორე თვალი და იგივე თვალში მესამე თვალი. ანუ გავაკეთეთ ნამატი. ვიწყებთ კომბინაციის ქსოვას. ერთი თვალი, შემდეგ თვალში მეორე თვალი, შემდეგ თვალში ნამატი. ანუ ჩვენი კომბინაცია არის ორი თვალი ნამატი. ამას ვიმეორებთ მეოთხე რიგში 7 ჯერ და ერთმანეთს შევხვდებით რიგის დასასრულს. ვასრულებთ რიგის ქსოვას, რიგის ბოლოს დაგვრჩა მოსაქსოვი ერთი თვალი, ამოვხსოვოთ ეს ერთი თვალიც და მოვამთავრეთ მეოთხე რიგის ქსოვა, გადავდივართ მეხუთე რიგზე. ჩავდივართ პირველივე თვალში და ვხსოვთ ერთ თვალს, შემდეგ თვალში მეორე თვალი, შემდეგ თვალში მესამე თვალი, შემდეგ თვალში ვაკეთებთ ნამატს, ერთი თვალიდან ამოგვყავს ორი თვალი. ვიმეორებთ იგივე კომბინაციას, ანუ ვხსოვთ 3 თვალი ნამატი, გავიმეორებთ 8 ჯერ ამ კომბინაციას და მეხუთე რიგის ბოლოს ჩვენ გვექნება 40 თვალი. ვიწყებთ მეექვსე რიგის ქსოვას. პირველივე თვალში ჩავდივართ და ვხსოვთ ერთი თვალი, შემდეგ თვალში მეორე თვალი, შემდეგ თვალში ვაკეთებთ ნამატს, ერთი თვალიდან ამოგვყავს ორი თვალი. ვიწყებთ კომბინაციის ქსოვას, ერთი თვალი, მეორე, მესამე, მეოთხე, შემდეგ თვალში ვაკეთებთ ნამატს, ერთი თვალიდან ამოგვყავს ორი თვალი. ამ კომბინაციას ვიმეორებთ 7 ჯერ, ანუ 4 თვალი ნამატი და შევხვდებით ერთმანეთს რიგის ბოლოს.
დავასრულეთ კომბინაციის ქსოვა, მოვქსოვეთ 4 თვალი ნამატი 7-ჯერ, მივედის რიგის ბოლოს და დაგვრჩა 2 თვალი მოსაქსოვი. 1 თვალი, მეორე თვალი, მოვამთავრეთ მე-6 რიგის ქსოვა და გადავდივართ მე-7 რიგზე. პირველივე თვალში ჩავდივართ, ვქსოვთ 1 თვალი, შემდეგ თვალში მეორე, შემდეგ თვალში მე-3, შემდეგ თვალში მე-4, შემდეგ თვალში მე-5, შემდეგ თვალში მე-6, შემდეგ თვალში მე-7, მერვე თვალში ვაკეთებთ ნამატს 1 თვალი და ამოყვავს 2 თვალი. ვიმეორებთ 1 თვალი, შემდეგ თვალში მეორე, შემდეგ თვალში მე-3, შემდეგ თვალში მე-4, შემდეგ თვალში მე-5, შემდეგ თვალში მე-6, შემდეგ თვალში მე-7, მერვე თვალში ვაკეთებთ ნამატს 1 თვალი და ამოყვავს 2 თვალი. მე-7 რიგში ჩვენ ვიმეორებთ 7 თვალი ნამატი 6-ჯერ და რიგის ბოლოს გვექნება 54 თვალი. გადავდივართ მერვე რიგზე. პირველივე თვალში ჩავდივართ, ვქსოვთ 1 თვალი, შემდეგ თვალში მეორე თვალი, შემდეგ თვალში მე-3 თვალი, შემდეგ თვალში მე-4 თვალი და მე-5 თვალში ვაკეთებთ ნამატს 1 თვალი და ამოვხსოვთ 2 თვალს. ვიწყებთ კომბინაციის ქსოვას. 1 თვალი, მეორე თვალი, მე-3, მე-4, მე-5, მე-6, მე-7, მერვე, მე-9 თვალში ვაკეთებთ ნამატს 1 თვალი და ამოყვავს 2 თვალი. ამ კომბინაციას 8 თვალი ნამატი ვიმეორებთ 5-ჯერ და შევხვდებით ერთმანეთს რიგის ბოლოს. ვასრულებთ მერვე რიგის ქსოვას და ვქსოვთ 1 თვალი, მეორე თვალი, მე-3 თვალი და მე-4 თვალი. მოვამთავრეთ მერვე რიგის ქსოვა და გადავდივართ მე-9 რიგზე. რიგის გარშემო ჩვენ გვაქვს 60 თვალი და მე-9 რიგიდან მე-17 რიგის ჩათვლით უნდა მოვხსოვოთ 9 რიგი 60 თვალი უცვლელად. იმედია დამოუკიდებლად ქსოვა არ გაგიჭირდებათ მე-9 რიგიდან მე-17 რიგის ჩათვლით. მე აღარ ჩავწერე ვიდეო ამ რიგების ქსოვის, რადგან ესე ვიდეო საკმაოდ ხანგრძლივი და მოსაწყენი გამოვიდოდა. ჩვენ უკვე მოვხსოვეთ 9 რიგი და იმისთვის რომ დამოუკიდებლად ქსოვა შეძლოთ, აუცილებლად ვისწავლოთ რიგების დათვლა. ეს პირველი რკალი არის ამიგურუმის მარყუჟი, ეს მეორე რიგი, მე-3, მე-4, მე-5, მე-6, მე-7, მერვე, მე-9. ერთმანეთს შევხვდებით მე-18 რიგში. ვამთავრეთ მე-17 რიგის ქსოვა, ესე გამოიყურება ჩვენი ნაქსოვი უკვე და გადავდივართ მე-18 რიგზე. პირველივე თვალში 1 თვალი, შემდეგ თვალში მეორე თვალი, შემდეგ მე-3, შემდეგ თვალში მე-4 და მე-4 თვალის შემდეგ უნდა გავაკეთოთ კლება. თვალის კლებისთვის ჩვენ გვჭირდება 2 თვალი, ნახეთ, მხოლოდ წინა კედელი, მეორე თვალის მხოლოდ წინა კედელი, გამოვხსოვთ ჩვეულებრივ თვალს, ორივე თვალში გამოვაზვრენთ ყაისნახს, 2 თვალი გვაქვს ყაისნახზე და გამოვხსოვთ ჩვეულებრივ თვალს. ამრიგად ჩვენ გავაკეთეთ კლება 2 თვალიდან ამოვხსოვეთ 1 თვალი. ვიწყებთ კომბინაციის ქსოვას. 1 თვალი, მეორე თვალი, მე-3 თვალი, მე-4 თვალი, მე-5 თვალი, მე-6, მე-7,
მერვე და მერვე თვალის შემდეგ უნდა გავაკეთოთ კლება. ყაის ნახს გამოვდებთ ჯერ ერთი თვალის წინა კედელს, ნახეთ, ერთი თვალის წინა კედელს, შემდეგ მეორე თვალის წინა კედელს, გამოვგზავნთ ორივე თვალს, ყაის ნახზე გვაქვს ორი თვალი და შემდეგ ამ ორივე თვალს ერთდროულად გამოვგზავნთ და გავაკეთეთ ისევ კლება. ამ კომბინაციას 8 თვალი კლება გავიმეორებთ 5 ჯერ და ერთმანეთს შევხვდებით მე-18 რიგის დასასრულს. ვასრულებთ რიგის ქსოვას, დარჩენილი გვაქვს რიგის ბოლომდე 4 თვალი და ამოვგზავნოთ. 1 2 3 და 4. მოვამთავრეთ მე-18 რიგი და გადავდივართ მე-19 რიგზე. რიგის გარშემო გვაქვს 54 თვალი. პირველივე თვალში მოვგზავნოთ 1 თვალი, 2 3 4 5 6 7 8 9 10 მე-10 თვალი ვაგრძელებთ 11 12 13 14 15 16 17 18 19 20 და 21 თვალი. ეხლა უნდა მოვგზავნოთ ჩვენ ორი ჰაეროვანი თვალი, ნახეთ, მოვდეთ ძაბს ყაისნაღი და ყაისნაღზე არსებულ თვალში გამოვატაროთ. ეს ერთი ჰაეროვანი თვალი და მეორე ჰაეროვანი თვალი. ნახსოვზე უნდა გამოვტოვოთ ორი თვალი, ნახეთ, დააკვირდით, ერთი თვალი, მეორე თვალი და მესამე თვალში უნდა ამოვგზავნოთ ჩვეულებრივი თვალი. ეს არის უკვე ერთი თვალი. მივყვეთ ახლა ჩვენ ქსოვას და უნდა მოვგზავნოთ 7 თვალი. ეს ერთი უკვე მოვგზავნეთ, მეორე, მესამე, მეოთხე, მეხუთე, მეექვსე და მეშვიდე. გავაკეთოთ ისევ ორი ჰაეროვანი თვალი, 1 2. როგორც წინა შემთხვევაში, ისევე ეხლა ნახსოვზე გამოვტოვოთ ორი თვალი და მესამე თვალში ამოვგზავნოთ. ნახეთ, ეს ერთი თვალია და ამ თვალის ჩათვლით რიგის ბოლომდე დარჩენილი გვაქვს 22 თვალი და უნდა მოვგზავნოთ 22 თვალი ბოლომდე. ჩვენ ამ ჰაეროვანი თვალით გამოვყავით თვალის ადგილები, ის ადგილები, სადაც ჩვენ უნდა ჩავამაგროთ თვალები. ნახოთ როგორ გამოიყურება თვალისთვის დარჩენილი ადგილები. ნახეთ როგორ არის. პირდაპირ გვაქვს მონიშნული ის ადგილები, თუ სად უნდა ჩავამაგროთ ჩვენ უსაფრთხო თვალები. მოვამთავრეთ მე-19 რიგის ქსოვა, რიგის გარშემო გვაქვს 54 თვალი და გადავდივართ მე-20 რიგზე. ქსოვთ პირველივე თვალში 1, შემდეგ თვალში მეორე, შემდეგ თვალში მესამე, შემდეგ თვალში მეოთხე, შემდეგ თვალში მეხუთე, შემდეგ თვალში მეექვსე, შემდეგ თვალში მეშვიდე თვალი, მეშვიდე, მერვე, მეცხრე,
მეათე, მეთერთმეტე, მეთორმეტე, მეცამეტე, მეთოთხმეტე, მეთხუთმეტე, მეთექვსმეტე და მეჩვიდმეტე თვალი. შემდეგ ვაკეთებთ ნამატს. ნახეთ, უნდა გავაკეთოთ 4 ნამატი. 1 იმავე თვალში მეორე თვალი, ეს უკვე გამოგვივიდა 1 ნამატი. შემდეგ თვალში 1 იმავე თვალში მეორე, ეს გამოგვივიდა უკვე მეორე ნამატი. შემდეგ თვალში 1 თვალი, იმავე თვალში მეორე თვალი, ეს მესამე ნამატი. შემდეგ თვალში 1 თვალი, იმავე თვალში მეორე თვალი და ეს მეოთხე ნამატი. მივუახლოვდით ჰაეროვანი თვალის ადგილს. ეს ის ადგილია, სადაც ჩვენ 2 ჰაეროვანი თვალი დავამატეთ და ნაკსოვზე 2 თვალი გამოვტოვეთ. სწორედ ამ ჰაეროვან თვალში ჩვენ უნდა გავაკეთოთ 2 ნამატი. ჩავდივართ ჰაეროვანი თვალის შუაში 1 თვალი, იმავე თვალში ჩავდივართ და მოვხსოვთ მეორე თვალს, ანუ გავაკეთეთ 1 ნამატი. მეორე ჰაეროვან თვალში ჩავდივართ, 1 თვალი ამოვხსოვოთ, ცოტა რთულია და იმავე თვალში ჩავდივართ და მეორე თვალი ამოვხსოვოთ. ამრიგად ჩვენ გავაკეთეთ 2 ჰაეროვან თვალში 2 ნამატი. ვაგრძელებთ ქსოვას. 1 თვალი, მეორე თვალი, მესამე, მეოთხე, მეხუთე, მეექვსე და მეშვიდე თვალი. მივუახლოვდით ჩვენ ჰაეროვანი თვალის ჯაჭვს და პირველ ჰაეროვან თვალში ვაკეთებთ 1 თვალი, იმავე თვალში მეორე თვალი გავაკეთეთ 1 ნამატი. მეორე ჰაეროვან თვალში ვგსოვთ 1 თვალი, იმავე თვალში მეორე თვალი. ამრიგად ჩვენ 2 ჰაეროვან თვალში გავაკეთეთ 2 ნამატი. ვაგრძელებთ ქსოვას. 1 თვალი, შემდეგ თვალში, იმავე თვალში მეორე თვალი. ეს 1 ნამატი. 1 თვალი, შემდეგ თვალში, იმავე თვალში მეორე თვალი. ეს მეორე ნამატი. 1 თვალი, შემდეგ თვალში, იმავე თვალში მეორე თვალი. ეს მესამე ნამატი და შემდეგ თვალში 1 თვალი, იმავე თვალში მეორე თვალი და ეს მეოთხე ნამატი. ამრიგად ჩვენ თვალის აქეთ-იქით მოვხსოვეთ თანაბრად 4 ნამატი და თვითონ თვალის ჰაეროვან თვალში ამოვიყვანეთ 2 ნამატი. ვაგრძელებთ ქსოვას და რიგის ბოლომდე დარჩენილი გვაქვს 18 თვალი და მოვხსოვთ 18 თვალს. მე-20 რიგის ბოლოს ჩვენ გვექნება 66 თვალი. გადავდივართ 21 რიგზე. 21 რიგიდან 26 რიგის ჩათვლით უნდა მოვხსოვოთ 66 თვალი. ანუ 6 რიგი უცვლელად ვხსოვთ 66 თვალს. იმედია დამოუკიდებლად ქსოვა არ გაგიჭირდებათ. მოვხსოვეთ უკვე 6 რიგი უცვლელად 66 თვალი და გადავდივართ 27 რიგზე. 27 რიგში უნდა გავაკეთოთ კლება. 1 თვალი, 2, 3, 4, 5, 6, 7, 8, 9 და შემდეგ 2 თვალში უნდა გავაკეთოთ კლება. ნახეთ, 1 თვალის წინა კედელი, მეორე თვალის წინა კედელი და ამოვხსოვთ
ჩვეულებრივ თვალს. ანუ 2 თვალიდან ამოვხსოვთ 1 თვალს და ვაკეთებთ კლებას. ეს კომბინაცია 9 თვალი კლება უნდა გავიმეოროთ ჩვენ 6-ჯერ და 27 რიგის ბოლოს გვექნება 60 თვალი. გადავდივართ 22 რიგზე. 1 თვალი, შემდეგ თვალში მეორე თვალი, შემდეგ მესამე, შემდეგ თვალში მეოთხე თვალი. გავაკეთოთ კლება. 2 თვალიდან ამოვხსოვოთ 1 თვალი. ვიწყებთ კომბინაციის ქსოვას. 1, შემდეგში 2, შემდეგში 3, შემდეგში 4, შემდეგში 5, შემდეგში 6, შემდეგში 7, შემდეგში 8 და შემდეგ თვალში ვაკეთებთ კლებას. ანუ კომბინაცია არის 8 თვალი 1 კლება და ამას ვიმეორებთ 5-ჯერ. შევხვდებით ერთმანეთს 22 რიგის ბოლოს. ვასრულებთ რიგის ქსოვას და მოვხსოვოთ 1 თვალი, შემდეგში მეორე, შემდეგში მესამე და მეოთხე თვალი. დავასრულეთ 22 რიგის ქსოვა და რიგის ბოლოს გვაქვს 54 თვალი. გადავდივართ 29 რიგზე. პირველივე თვალში 1 თვალი, შემდეგში მეორე, შემდეგში მესამე, შემდეგში მეოთხე, შემდეგში მეხუთე, შემდეგში მეექვსე და მე-7 თვალი შემდეგში. შემდეგ ვაკეთებთ კლებას. ანუ 29 რიგში ჩვენ გვსოვთ 7 თვალი კლება, ამას ვიმეორებთ 6-ჯერ და 29 რიგის ბოლოს გვექნება 48 თვალი. ესე გამოიყურება უკვე ჩვენი ნაქსოვი, შეხედეთ და ამ ეტაპზე ჩვენ უკვე შეგვიძლია ჩავამაგროთ უსაფრთხო თვალები. მოვათავსოთ უსაფრთხო თვალები იმ ჭრილში, რომელიც თოჯინას დაუტოვეთ თავზე თვალებისთვის. აუცილებლად მყარად უნდა ჩავამაგროთ მეორე მხრიდან პლასმასის დეტალებით, ისე რომ ცარიელი ადგილი არ იყოს დარჩენილი პლასმასის დეტალსა და ნაქსოვს შორის. მეორე თვალზეც ვიქცევით ანალოგიურად და მჭიდროდ ვათავსებთ პლასმასის დეტალს ხრახნიან უსაფრთხო თვალზე. მას შემდეგ, რაც დავწუნდებით, რომ თვალები პლასმასის დეტალში მჭიდროდ და საიმედოდ არის ჩამაგრებული, გავაკეთოთ შემდეგი მანიპულაცია. ესე გამოიყურება ჩვენი დეტალი და თვალები საიმედოდ გვაქვს ჩამაგრებული იმისთვის, რომ უსაფრთხო იყოს ჩვენი პატარებისთვის. გადავდივართ 30 რიგის ქსოვაზე. 1 თვალი, მეორე და შემდეგ ვაკეთებთ კლებას. 2 თვალიდან ამოყვავს 1 თვალი. ვიწყებთ კომბინაციის ქსოვას 1 თვალი, შემდეგში მეორე, შემდეგში მესამე, შემდეგში მეოთხე და კლება. ამ კომბინაციას 4 თვალი კლება ვიმეორებთ 7-ჯერ და შევხვდებით ერთმანეთს რიგის ბოლოს. ვასრულებთ 30 რიგს 1 თვალი, მეორე თვალი, დავასრულეთ რიგი და გადავდივართ 31 რიგზე.
31 რიგში ჩვენ გვხსოვთ. პირველივე თვალში 1 თვალი ამოვხსოვოთ. შემდეგ თვალში მეორე თვალი, შემდეგ თვალში მესამე თვალი და კლება. 2 თვალიდან ამოყვავს 1 თვალი. როგორც ხედავთ, საკმაოდ მჭიდრო ნახცოვი მაქვს, ამიტომ მიჭირს თვალის ამოყვანა და განსაკუთრებით თვალის წინა კედელის. ამ კომბინაციას ვიმეორებთ ჩვენ 8-ჯერ და 31 რიგის ბოლოს გვექნება ჩვენ 32 თვალი. ამ ეტაპზე ჩვენ უკვე შეგვიძლია ნახსოვი შევავსოთ სინთიფონით და როგორც ხედავთ, როგორც მე ვანაწილებ, წრიული მოძრაობით თითებით გაიყვანეთ ჯერ სინთიფონი ნახსოვი დეტალის გვერდებში, კარგად ამოავსეთ გვერდები ისე, რომ ცარიელი ადგილი არ დარჩეს და მხოლოდ ამის შემდეგ შეგიძლიათ უკვე ცენტრში შეავსოთ სინთიფონი. ვაგრძელებთ ქსოვას, გადავედით 32 რიგზე. ამოვხსოვოთ 1 თვალი, შემდეგ თვალში ვაკეთებთ კლებას. ვიწყებთ კომბინაციის ქსოვას. 1 თვალი, მეორე, კლება. ამ კომბინაციას 2 თვალი კლება ვიმეორებთ ჩვენ 7-ჯერ და ერთმანეთს შევხვდებით 32 რიგის ბოლოს. ვასრულებთ რიგს, რიგის ბოლოს დარჩენილია 1 თვალი, ამოვხსოვოთ ეს 1 თვალი და 32 რიგი დავასრულეთ. 32 რიგის ბოლოს ჩვენ გვაქვს 24 თვალი. გადავდივართ 33 რიგში და ვხსოვთ 1 თვალი, შემდეგში მეორე, შემდეგში კლება. ანუ 33 რიგში ჩვენ ვხსოვთ 2 თვალი კლება, ამას ვიმეორებთ 6-ჯერ და რიგის ბოლოს გვექნება 18 თვალი. ამ ეტაპზე შეგვიძლია მივუბრუნდეთ დეტალის სინთიფონით შევსებას და ამოვავსოთ დარჩენილი ყველა ცარიელი ადგილი. ლოყებთან კარგად გადავანაწილოთ სინთიფონი ისე, რომ ჩვენ თოჯინას საყვარელი ბუთქუჩა ლოყები გქონდეს. თქვენ თვითონაც თითით უკვე კარგად იგრძნობთ, სად არის ცარიელი ადგილი და სად უნდა დეტალს სინთიფონის დამატება. შუაში აუცილებლად დაუტოვეთ მცირედი ადგილი, რადგან შემდეგ შევძლოთ კარკასის შიგნით მოთავსება. გადავედით 34 რიგზე. პირველივე თვალში 1 თვალი, შემდეგ თვალში გავაკეთოთ კლება. 2 თვალიდან ამოვიყვანოთ 1 თვალი. ანუ 34 რიგში ჩვენ ვხსოვთ 1 თვალი კლება, ამას ვიმეორებთ 6-ჯერ და რიგის ბოლოს გვექნება ჩვენ 12 თვალი. მოვამთავრეთ რიგის ქსოვა, შემდეგი თვალიდან ამოვხსოვოთ 1 თვალი, 2 თვალი გვაქვს ყაის ნახზე, 1 თვალი გამოვატაროთ მეორე თვალში და ამრიგად ვაკეთებთ ქსოვის ჩამაგრებას. შემდეგ მოვხსოვოთ 1 ჰაეროვანი თვალი, ძაფი დავტოვოთ მოგრძო, რადგან შემდეგ ამ ძაფით უნდა მივაკეროთ თავი კისერზე და გადავჭრეთ სასურველ ზომაზე.
ესე გამოიყურება ჩვენი ნაკსოვი დეტალი, დააკვირდით, შეამოწმეთ, თუ თვლით, რომ სადმე სინთიფონის დამატება უნდა, აუცილებლად დაამატეთ. მას ასე ჩვენ დღევანდელ გაკვეთილზე მოვგზავნეთ თოჯინის თავი. თუ მოგწონთ ჩემი ვიდეო გაკვეთილები, თქვენთვის საინტერესო და სასარგებლოა, აუცილებლად გამოიწერეთ ჩემი არხი, დაალაიქეთ ვიდეოები, მე კი გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე.